λόγο και υποβέλεσαι. Εσύ σήμερα, εμείς είναι και πια. Άρη, όταν... Άρβιντσι, გუშინ დევ დაბ გუშინ დაბადების დღეზე ვიყავით და ყველაზე მაგარი დრო ვინ გაატარაოდა გინდა ვინც ვინც ყველაზე მეტი სურათები გადაიღო ხაიც ესე ხოლმე და აა მოდი გადავიღო მეორე დღეს მაგარი დრო ვატარე მე ის დედაბატერი ვინც სინა კამერა მოიგონა რა მართალია გარო ამიცოდეთ 10 წუთის სიგარი